ხუთი ფაქტი ფულის შესახებ, რაც აქამდე არ გსმენია. პირველი, ეხლა ძლიერი მამაკაცები დაწერეთ, მარტო ფულზე ფიქრობ და იცოდი რომ კამათი ფულის შესახებ არის წყვილების დაშორების ყველაზე მთავარი მიზეზი. 10-დან 8 ადამიანი ზუსტად ფინანსური არასტაბილურობის გამო შორდება ერთმანეთს. მეორე, მდიდარი ადამიანების შვილების 70% კარგავს მშობლის მემკვიდრეობას. მესამე, კომპანია Apple გამოიმუშავებს წუთში 325,000 დოლარს. მეოთხე, საერთაშორისო კოსმოსური სადგური არის ყველაზე ძვირად ღირებული რამ, რაც ადამიანის ხელებმა შექმნა. მისი აშენება 150 მილიარდი დოლარი დაჯდა. დღესდღეობით ყველა ფულის რაოდენობა მსოფლიოში უდრის 80 ტრილიონ დოლარს და ეს რიცხვი დღითი დღე იზრდება. 31 მარტის ღამის 11 საათამდე ვრცელდება 67%-იანი ფასდაკლება ჩემს ორ ყველაზე მნიშვნელოვან კურსზე, რომელიც გასწავლის ხარისხიანი კლიენტების მოზიდვას 2026 წელს როგორც ორგანულად და ასევე ფასიანი რეკლამითაც. ბონუსად მიიღებ ჩემგან ერთთვიან პირად მენტორობას, რომ შეძლო ყოველ დღე დამისვა კითხვები შენთვის საინტერესო თემებზე. გაითვალისწინე, რომ აქვს მხოლოდ 30 ადგილი და ეს არის ძალიან შეზღუდული შეთავაზება. 67%-იანი ფასდაკლებით ეს ყველაფერი შეგიძლია შეიძინო 1500 ლარის ნაცვლად სულ რაღაც 500 ლარად. მეტი დეტალის გასაგებად მომწერე პირადში სიტყვა კონტენტი.